ფლორიდაში სტიქიისთვის ემზადებიან. ქარიშხალი მილტონი, რომლის სიძლიერე მეხუთე კატეგორიამდე გაიზარდა, ტამპა ბეის რეგიონს უახლოვდება. ჯერ კიდევ ორი კვირის წინ ამ არეალში გამძვინვარებულ ქარიშხალ ჰელენს 230-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა. დღეს აქ მოვედი, ჩვენ ქარიშხალმა ჰელენმა ძლიერ დაგვაზარალა. აქაურობა მთლიანად დაიტბორა. ახლა უფრო მეტად ვემზადებით. სილით ვავსებთ ტომრებს და სახლის გარშემო ვაწყობთ. ორი კვირის განმავლობაში უკვე მეორედ მოუწოდეს მოსახლეობას ევაკუაციისკენ. ძალიან გთხოვთ დაემორჩილოთ ადგილობრივ ოფიციალურ პირებს. ვიცი რომ ბევრია უკვე დაზარალებული, თუმცა ამჯერად ძალიან სერიოზული ვითარება იქნება. ქარიშხლის გამო წყლის დონემ შესაძლოა 2.4-დან 3.6 მეტრამდე მოიმატოს. ეს რეკორდული მაჩვენებელია, რომელიც თითქმის ორჯერ უფრო მეტია, ვიდრე ქარიშხალ ჰელენის დროს.